ჩემი მოგიყვანეთ, ესე ძალიან რომ გინდოდათ. მარიამ, გაშლები, როგორ როგორ ხარ პირველ რიგში ეგ მითხარი? აი, აი. ჯავახა. სალამი. ჯავახ, გილოცავ ახალ წელს. კარგია რომ ჩემი გოგო თოლში წაიყვანე, აგუნდავე, მიხედე, გოზინაყი აჭამე, შამპანი გაიყარე მართლა? არა, არა. ჰა? შამპანური დაალევინეო. მოკლედ კიდე ბაკურიანში ხარ მარიამ, ჩამოხვედით. აი, გოგო ბაკურიანში ვარ, ციხლარი მეორე დღე და ნიკა რა მაგარია. ხალხო, აი ხა როგორ შეიძლება რომ ეს წვილი გეგონოთ დადგმული და კიდე მაგას მეკითხებოდი რომ დადგმულია მართლა მოწონთ ერთმანეთი ხალხო, მართლა მოწონთ. გოგო არა ხა დადგმული რო იყოს, ანუ სამი დღე წამოვიდოდი სადმე სულ მელეა. არ შეერა. ანუ არ შეერა. კიდე ეგ შეკითხვა აქვს მარიამ რომ ეს წვილი დადგმულია თუ არა და მართლა მოწონთ თუ არა ერთმანეთს. ახალ წელს რო ერთად არ შევხვდით ხო? მე ხო შენთან ვიყავ ივენთზე, მერე ჩემ და ქალთან რაღაცა და დაიწყეს მაგის წერა რა, რომ აი ხო მერე რა, რო წახვედით ერთად არა უშავს. აი ხო გეუბნებოდით რომ ხო გეუბნებოდით რომ აი დადგმული ერთად არ არ არის ანუ ოჯახთან შევა ადამიანი და მეც ანუ ივენთზე და ქალებთან ერთად ანუ არ ვიცი რა ხალხის მოსაწოლს ვერაფერს ვერ გააკეთებ გვანცა. როგორი დრო გაატარეთ ბაკურიანში? მე როგორც ვიცი, გულშემატკივრებმა დაგპატიჟეს ხალხმა, ესეთი გულშემატკივრები ყავს მარიამს და ჯავახას, რომ აღარ იციან რა საჩუქრები გაუგზავნონ და როგორ ასიამოვნონ და როგორი დრო გაატარეთ ბაკურიანში. გოგო ძალიან კაი იყო, ჯერ გუშინ საღამოს ჩამოვედით და რავი, აი გარეთ ძალიან მაგარი იყო, ძალიან გავერთეთ, ეხლაც გავდივართ. გუშინ 8 კაციანი კოალიცია შევკარი, ჩემი ფანები ძალიან საყვარელი ბავშვები იყვნენ. მართლა გოგო ძალიან შენი საყვარელი ფანები ბავშვები. მეც მიყვარს და რატო იცი, არიან ძალიან გულწრფელები და შენ რო რაღაცა ვიდეოებს დადებ ხოლმე, მოკლედ დასკრინავენ და მიყრიან მე. მოკლედ, გონიათ რომ მე შენ ვიდეოებს ვერ ვნახავ და პირველი მაგათგან უნდა ვნახო და აი რა საყვარლები არიან გოგო. ანუ როგორც პროსტა ეგენი ერთადერთი ნახულობენ მეც ხო ეგრე გადაიღეს ჩემიდან. ხო და ჩემიდან ძალიან გადაიღეს ხოლმე ცუდი რომ რაღაცა და შენ მე ვიდეოებს და სკრინებს მიყრიან ხოლმე. ნახე მარიამი ბაკურიანში, ნახე ნიკასთან ერთად არის, ნახე არ იჩხუბეს, ნახე არ ჩხუბობენ და კიდე ის მომწონს ხოლმე რომ მარიამი ნიკასთან ერთად არის, იცოდით? ჯგუფში რო წერენ ხოლმე, აი ეგ მიყვარს ძალიან. ვიცოდით ხალხნო ერთად რო არიან, ვიცოდით. რა არის? წამერთი. რა გვანცა მყავს ჩართული. გააგდე გვანცა. გააგდე გვანცაო, ხედავ? ნიკა მანდ არ მომიყვანო. შენ ჩაგერთი. ძუნძულ მოკლედ. ხო. დღეს ჩამოდიხართ თუ ხვალ? ხვალ. ვარ. ხალხო ხვალ, ნახეთ, გოგო, მაგრამ. ხვალ ჩამოდიან, მე რომ უკვე უნდა ვიყოთ მეკითხებოდი. ხალხს. ხვალ ჩამოდიან და ხვალ გიბრუნდებიან ხალხო. გადაეცი რომ ნიკას უყვარხარო. უყვარხარ მარიამ ნიკას, ესე გადავეცი ხალხო, ჰა. მითხონეთ გვანცა სუპერნოვა. სუპერნოვა. რა ხდება ბიჭო? გვანცა. არ გამიგდიხარ მე გვანცა გაგ- არა, თუ რომ გამოვიდა, არ გამიგდიხარ, კაცო, რა ჭორებს ავრცელებ. პროვოკაციებს ცდილობს გვანცა ეს ადამიანი რომ პროვოკაციებს, წამომაგოს აი, ჰაუსში რო ხარ, პროვოკაციებსაც ეჩვევი. ყველაფერს ეჩვევი, მოკლედ. მარიამ, მოკლედ, ხვალ გელოდებით, ხვალ არის ხო წითელი დროშები? ხვალ არის წითელი დროშები, კი, და რა ვიცი, აბა, რას რამე შანსი გვაქვს, რომ შენ აუთსაიდერად არ დაგსვას კოალიცია? არა, არა. ვაბიანეთ. ბიჭო, მაცადე, ვახ. აგვიანებს მოკლედ, ეს არის ხალხნო, აი წვილი როგორია. გოგო იკეთებს მეიქაპს, ბიჭებს მეიქაპი არ ჭირდებათ, არ ქავდა 5 წუთში ემზადებიან და ჩქარა ვაგვიანებთ. აი ხალხნო, ეს არის სტანდარტული წვილი. ხო, გეთანხმებით? ეს არის ხალხნო ნამდვილი გოგო, ანუ. წვილი, აი ეს არის. ეხა ხო მეუბნება ადექი და მერე იდეაში უკვე რომ მზად ვიქნები, თვითონ დაიწერს რაღაცებს. შენ რატო არ იცნევ ნიკა? ჩაიცნე. აჰა, აი. ვა, შენ რა შვები, გოგონი? მე რას შვები და როგორ ხარ? გავიღრძე, გამოუფხიზლდი, მაკიაჟიც გავიკეთე, ანუ ეს უკვე მაკიაჟიანია, თვებიც გავისწორე და ლაივში ვლაპარაკობდი ახლა უსარგებლო ძალიან მაგრად გამოიყურები. მე ძალიან დიდი მადლობა როგორ საყვარელი. მარიამ, უსარგებლო საჩუქრებს რანაირად ახერხება არ ვიცი, მაგრამ ყველას ნაყოფი და აუცილებლად. აი, ჩემი ერთ-ერთი საყვარელი საჩუქარი არის ეს. გოგო, ერთად დაბრუნდა. ეს ხომ გავს? ვინ გაჩუქა გოგო შენ კატას როგორ გავს? შენ კატას თუ მე როგორ მგავს? გავს? ეს მაჩუქა ჩემმა ტრენერმა, ჩამომიტანა ვიეტნამიდან და მგონია რომ ძალიან მგავს. მარიამ, მოკლედ ეხა არ გავაბრაზოთ ოჯახის უფროსი. ჯავახა, მერე მე არ დამაბრალო, სადმე რომ დააგვიანოთ, ამიტომ. არ არა, წერანა მოგვევარდა შენი ვიდეო რა, რო და მომენატრაო ჩემი ცუნცულო, აი ესე თქვა. ეფიცება. ძალიან საყვარელი ხარ, ერთხელ მარიამზე. შევიკრიბოთ, კარგად. აუ, დამთავრდება ყველანი. აუცილებლად შენ ძალიან მაგრამ მიყვარხარ, რომ მეც ძალიან მიყვარხარ. რთული დღეები გელოდება ჩემო მარიამ, იმიტომ რომ დაძაბულობა უახლოვდება პიკს ჰაუსში და ძალიან დიდ გამძლეობას გისურვებ პირველ რიგში. პირველ რიგში გისურვებ ძალიან დიდ გამძლეობას. მადლობა, ჩემო ლამაზო. მარის უთხარი მისიდან მოკლედ, წორსულად ხო არ ხარო, არა? მარიამ, შენი სადღეგრძელო, შენი და ნიკას სადღეგრძელო დაულევიათ. გვანცა ვინ გინდა რომ გაიმარჯვოს ჰაუსში? მარიამმა, ხალხმა ვინ უნდა მინდოდეს? რაში კითხვა არის? ლიზი კაპანაძე, არ გეკადრება ეგ. ვინ მინდა და მარიამმა მინდა რომ გაიმარჯვოს. მაგრამ ძალიან დიდი წინააღმდეგობა და სირთულეები ექნება მარიამს, ხალხნო. მარიამის გულშემატკივრები ვინც ხართ, ძალიან უნდა მოინდომოთ, არ ვიცი. არა, ბავშვობა, მე ვერ გავგაჩავ ესე მგონია. ხალხი ვალებით არის, გეხვეწებით რა. მანქანები ყავთ დალომბარდებული და სახლები, ხო? მოკლედ, მარიამ, ძალიან ლამაზი ხარ. ეხა სად მიდიხართ, აბა შენ და ნიკა, ფოლოვერებს აინტერესებთ შენ გულშემატკივრები. აზრზე არ ვარ, 25-იანებში. ნიკა, 25-იანებში მივდივართ, ხო? ოღონდ ჯერ უნდა ვჭამოთ, იმიტომ რომ ძალიან მშია მე პირადად არ ვიცი ნიკასი. აუ, მანდ კი, ხო, აი ხაირი რო თქვარი, მადაზე მოხვალთ უეჭველი. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა. წადი, თორე ნიკა გაბრაზდება ეხლა ჩემს, მაგას გონია რომ მე არ გიშვებ. კოცნი ძალიან ბევრს, აბა შენ იცი მარიამ. ვაი, მე მოდი კაცნი მე და Love you, love you. მოგწერ მერე. კიდე გილოცავთ და რა ვიცი, სულ ბედნიერად და ხვალიდან ისევ. უბრუნდებით ცხოვრებას. მადლობა ჩემო ლამაზო. კაცნი ძალიან ბევრს, კაი დასვენება და კაი გამძლეობა თქვენ. მადლობა მეც კოცნი.